Καλογατοέβα, μην τα τρέβαν τελικά όπεν αγάπησνα, μιούδο τσοκάλβα τον άτος. Εσέ τη τσάρματέβα, τρέβαν τελί, χέρις, χέλω με πιζέιμι, μαγραμ, έρχι μην τα τκουαρό. Εσ μάρτο χέλω με πιζέιμι, άρα ρίς δρές. Εσ άρις πυρό με πιζέιμι. Τα ράτο. Νάτο, χατάβδα παυσόπιταν. Με ρογόρτς, σε τκουατο, με γομπάρι, θα σου πλέβα, σου άτλευτο, μίση, πήρα τη τσχόρεπης, δε τα λεψ, κάγατσνο. Νάτο, χατάβδα παυσόπιταν, μαγρά, μίση, μόχταρο, δε τα μίση. Ότι συνεβόντα, εις καφτάρι, πω εκείμ, ρογόρτς, ξηρά τους τεβα, ξέρω, στα ζωγαζό, εμπάσιτα, βαν δε τα σχάτρι, άργα, ούτε χαλα, καφτά εκείμ. Μαγρά, τέλει τσχόρεπα, εσά τσχόρεπα, παυσόπα, ζάλια καργα, χατάβδα, ζάλια καργα, τζέρτσαβδα, მაგრამ ისე მოხდა პროფესია მისი სხვა აღმოჩნდა. ბავშვები როდესაც მიიყვანა ხატვაზე, ისე ჩაერთო ამ პროცესში, რომ სადა თავისი შესაძლებლობები და მასალებელიც გაოგნებული დარჩა. ქალბატონი ლეილა კიკნაძე დღეს აქ არის, მისი პირველი მასწავლებელი, რომელმაც აღმოაჩინა, რომ ეს ქალბატონი საკმაოდ ძასრულ ასაკში საკმაოდ თვითნაბადი მხატვარია. ახლა ქართველებს თვითნაბადი მხატვრობით ვერ გააკვირებ და მათ შორის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელია ნატო და ძალიან მიხარია და პირველ რიგში იმიტომ მიხარია, რომ მან აი პიროვნულად გაიმარჯვა, ის მიხვდა მისი ცხოვრების არსი რა არის და ამ არსამდე მიხვდა. აი ეს მინდა ვიუძოცო პირველ რიგში და ყველა თქვენთაგან უსურვო, რომ ჩვენი ჰობი რაც არის, ეგრეთ წოდებული ჩვენი დანიშნულება, ჩვენი მისწრაფება, ჩვენი ნიჭი, რაც ღმერთმა დაგვაბერტყა, აი ეს ნიჭი გამოგვეყენებინო ცხოვრებაში. დედა ჩემს უნდოდა, რომ ექიმი ყოფილიყავით. დედა დაუჭერეთ. დაუჭერეთ. ყველაფერში უჭერებს. Ну, машин ესე უჭერებდი კი. მაგრამ მე ისევ დედის თხოვნით გავაგზავნე ხატვამდე, რომ გარდაიცვალა 16 წლის წინ და სიკვდილის წინ ნანობდა, რატო არ მივაყოლე ხატვას. ყველაზე მეტად აი ჩვენ სხვადასხვა ჟანრის ნახატები, რომელი მე ყველა მომწონს თვითონ და მე არ ვიცი რა ჟანრით გავაგრძელებ, ამ შემთხვევაში ყველა სფერს შევეხედა, მე როგორ გავაგრძელებ არ ვიცი. ძალიან სასიამოვნო დღე არის და მადლობა მინდა გადავხადო ბატონ თემურს, ჩემს მეგობარ საშიაშვილს, რომელმაც დამირეკა და მისი მეშვეობით, მისი თხოვნით რომ გამაგებინა, მე არ ვიცოდი ამ გალერიის და მხატვრის ნამუშევრები არ მენახა და პირველად ხვდები ფატრის ნამუშევრებს და ძალიან საინტერესო და ძალიან ნიჭიერი ადამიანი ჩანს. თან მითხრას, რომ ექიმი არის პროფესიით და ამ დროს უყვარს ფერწერა და აქ ჩანს, აი ყველა ნამუშევარში ჩანს სიყვარული ფერწერისადმი, მხატვრობისადმი და კეთილინება, რომ მხატვრობა მაინც ისეთი რამეა, რომ ადამიანები სიყვარულით იყვნენ განწყობილები და ნასიამოვნები დარჩნენ და ამას მე მგონი ყოველ ნამუშევარში ვნახავთ ჩვენ. თუ კარგად დავაკვირდებით, ეს ადამიანები იქნება თუ პეიზაჟები იქნება, აქ არის გამოსახული შენიერი ნამუშევარი ჩემს უკან თუთიღოშების დიდი სურათი და ადამიანი აგერ მამაკაცი აკორდეონით, ვით ყვავილებით ამხელასებდა არის იმით ჩაქსოვილი და რომელი ერთი რა ვიცი, ოსტატობაც არ აკლია, სიყვარული რაც თავარია და უსურებ დიდ წარმატებებს მომავალ გამოფენებში და ღმერთმა ამრავლოს ესეთი ნიჭიერი ხალხი საქართველოში. პირველი რომ ყოველთვის სასიამოვნოა ახალი შემოქმედებითი ატმოსფეროს ნახვა და გახსნა. ერთი. მეორე ის, რომ ექიმები არიან ამით დაკავებულები, ეს ჩემში იწვევს დადებით ემოციებს და ამასთან ერთად მხატვარი, რომელსაც პროფესიული განათლება არ აქვს და ესე კარგად გზნობს ჩვენ სამყაროს. მხატვრებს ხო განსაკუთრებული ნიჭი აქვს, ისინი ეპოქალურ, ესე იგი რაღაც, აი პულს თქვათ რა, აი გულისცემას ისინი უსწრებენ წინ. საზოგადოებრივი აზრის ხრი მათ შეუძლიათ ბევრი რამე ჩამოაყალიბონ ისე, რომ აი ჯერ საზოგადოება კიდე სათ არ არის და ამ ხრი მე ძალიან მომწონს ეს გამოფენა, რომ აქ არის ჩემთვის ძალიან ახლო თემატიკა არის, ლამაზი ცხოველები, ლამაზი ბუნება,
და რაც თავარია ჩვენი ხალხისათვის სასიამოვნო პროცედურები, ვარჯიში, ცეკვა, მოძრაობა, ეს ჩტილები ჩემში ძალიან დაბდებით ემოციებს იწვევს, ეს ლომი და ეს ლამაზი მამალი და ეს ფისოების კუდების ჩტილი და ეს მონეს ხიდი და ეს მონეს წყალმცენარეები ასისეთი დადებით ემოციებს იწვევს და მივასალმები ყოველთვის რომ მე მინდა რომ ჩვენი სამყარო ყოველთვის იყოს ლამაზი, სუფთა და მიმზიდველი. შემოვედი ი პატარა შემოსასვლელში, მე აქრო შემოვედი. და იმწოში იგზნება გასხვავება. აქ ძალიან ფერადოვანი ოთახია სახელოსნოა ეს. ფერადოვანი, იქ თოთა თავშეკავებულია. თვითონ თემა ძალიან საინტერესოა, პეიზაჟებია, აგერ ანიმალური ნამუშევრებია და რაც თავარია იცით რა, ექიმებს, ფიზიკოსებს უყურ ძალიან ხატრობა. ხო და მე არ გამიკვირდა, მაგრამ ერთი ის არის, რომ ამას დიდი სიყვარული და დიდი სითბოთი აკეთებს და ეს სითბო იგრძნება, გადამდებია. გადამდები რო არ იყოს, ესე იგი ცოტა იქნება ესეთი უცნაური ადამიანისთვის. მე მინდა რომ უსურო, რომ ესე გაიგზელებინოს და აი ამ საყვარელ თავის სპეციალობას და დიდ სოციალობას, აი ეს დიდი ხელოვნების როიტვიან ხოლმე ნაპერწკალი ძდევს აქ, ხო და ესე ლამაზადად ფირფასად ეკეთებინოს, იმიტომ რომ აი ეს არის ძალიან ლამაზი სურათი სხვათა შორის, ძალიან ლამაზია. ამან აქ ისეთი ნიუანსებია ჩემთვის, რომელიც ძალიან გამოირჩევა ნამუშევრებიდან, ძალიან გამოირჩევა ეს ყველასგან. აქ არის კიდე რასაკვირველია, იქით არის, იქ პეიზაჟია კიდე გაი და უსურებ მე დიდ წარმატებას. გაიგზელებინოს ესე ლამაზად და კარგია, თუ ხელისეწყობას აქვს ეწყობა და ამ ხელისეწყობას დაფასების პასუხის არის, რომ კარგი და ლამაზი ნაწარმოებები და ფირფასაზმელს შექმნას. ეს რაღაც ზეიმია, ძალიან ლამაზი, ფერადი ზეიმია. ეხლა კიდევ ერთხელ ძალიან ისე გულდასმით დავათვალიერებ ყველაფერს და ალბათ იგივეს გეტყვით მერეც რა. მე მინდა მიულოცო ქალბატონ ნატოს.